ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ტვიტერის საკუთარ გვერდზე საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და პრეზიდენტთან გადაღებულ ფოტოებს აქვეყნებს და წერს, რომ ჩვენს ქვეყანაში ნოემბერში თავისუფლების მოყვარული მეგობრების მხარდასაჭერად ჩამოვიდა. მაიკ პომპეოს გზავნილი მართველი გუნდის წარმომადგენლებმა ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიული რეფორმების აღიარების დადასტურებად შეაფასეს და თქვეს, რომ საქართველო ამერიკის ურთიერთობა ასეთი მჭიდრო არაზრეს ყოფილა და სახელმწიფო მდივნის ეს გამოხმაურებაც სწორედ ამის ნათელი მაგალითია. ლევან ფოჩხუა გვიერთდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ლევან გისმენთ. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა საქართველოს შესახებ ტვიტერის საკუთარ გვერდზე 2020 წლის შეჯამებისას დაწერა სამადლობელ მიმართვას თან ერთვის საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და პრეზიდენტთან გადაღებული ფოტოები. თეთრი სახლის სახელმწიფო მდივნის გზავნილი მართველი გუნდის წევრების მხრიდან შეფასდა, როგორც სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან მოწონება იმ დემოკრატიული რეფორმების, რომელსაც ატარებს ქვეყანა. მე შეგახსენებთ, რომ მაიკ პომპეო საქართველოში ნოემბრის შუა რიცხვებში იმყოფებოდა. რეგიონული უსაფრთხოების თემები, შეერთებული შტატების და საქართველოს თანამშრომლობა და ჩვენი ქვეყნის როლი რეგიონში მიმდინარე პროცესებში ის ძირითადი საკითხები იყო, რომელსაც მაღალი დონის შეხვედრებზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო. მაშინ ითქვა, რომ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან შეთანხმდნენ, რომ საერთო ფასეულობებზე დამყარებული პარტნიორობა მომავალში კიდევ უფრო უნდა გაღრმავდეს. ნოემბერში საქართველოში ვიზიტით მყოფმა მაიკ პომპეომ წლის შემაჯამებელ ტვიტში ჩვენს ქვეყანას ცალკე გზავნილი მიუძღვნა. სამადლობელ მიმართვას ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი პრემიერ-მინისტრთან და პრეზიდენტთან ერთად გადაღებულ ფოტოებს ურთავს. გიორგი გახარიას მადლობას უხდის და წერს, რომ საქართველოში თავისუფლების მოყვარე მეგობრების მხარდასაჭერად ჩამოვიდა. გადავწყვიტე საქართველოს სტუმრებოდი და ჩვენი თავისუფლების მოყვარული მეგობრები იქაც გამემხნევებინა. თბილი მიღებისთვის მადლობას უხდი საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას. ჩვენი ქვეყნის მიმართ გამოხატული მხარდაჭერის გამო პომპეოს გზავნილს ტვიტერითვე უპასუხა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. გიორგი გახარიამ საქართველოში განხორციელებული ვიზიტისთვის პომპეოს მადლობა გადაუხადა და კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ შეერთებული შტატები საქართველოს მთავარი სტრატეგიული მოკავშირეა. საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის მჭიდრო და ხანგრძლივი პარტნიორობა თავისუფლებისა და დემოკრატიის საერთო ფასეულობებს ეფუძნება, წერს გიორგი გახარია. საქართველო-ამერიკის ურთიერთობა ასეთი მჭიდრო არაზრეს ყოფილა. ეს არის პარტნიორობა ისტორიულად უმაღლეს ნიშნულზე. საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში დავით ბაქრაძე სახელმწიფო მდივნის გზავნილს ეხმაურება. ეს გამოხმაურება მიუთითებს იმაზე, რომ ამერიკა მტკიცედ დგას საქართველოს გვერდით, რომ მსოფლიოში არსებული გამოწვევების ფონზე ამერიკა და საქართველო ერთად დგას ღირებულებითი ერთობით თავისუფლებისთვის, დემოკრატიისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატებს და საქართველოს მომავალი წლების განმავლობაში ექნებათ კიდევ უფრო მეტად ამბიციური გეგმები იმისათვის, რომ დაუახლოვდეთ ერთმანეთს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის ყველა მიმართულებით. თეთრი სახლის სახელმწიფო მდივნის გზავნილი მართველი გუნდის წარმომადგენლებს იმის საფუძველს აძლევს, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება და რომ სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან მხარდაჭერილია ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიული რეფორმები. პომპეოს ვიზიტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით ასე ვთქვათ პოსტ საარჩევნო პერიოდში. ეს იყო კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ საქართველო ამერიკისთვის არის ძალიან ერთგული და სანდო სტრატეგიული პარტნიორი რეგიონში, და ასევე ეს იყო ძალიან მტკიცე დადასტურება იმისა, რომ მომავალშიც საქართველოსა და ამერიკის ურთიერთობები კიდევ უფრო გაღრმავდება და ახალ ასე ვთქვათ არეალებს მოიცავს. ეს არის კიდევ ერთი ხარდაჭერა და გზავნილი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის, ჩვენი სახელმწიფო გუნდის მიმართ, რომ ქვეყანა ადგას განვითარების წორგზას და რომ ამ განვითარების პროცესში, ამ დემოკრატიულ გრძელვადიანი განვითარების პროცესში ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს ჩვენი ქვეყნის შემდგომ განვითარებას. საქართველო რომ შეერთებული შტატებისთვის რეგიონში ყველაზე მტკიცე პარტნიორია, უმრავლესობის წევრების შეფასებით ეს პომპეოს ვიზიტით და წლის შემაჯამებელ პოსტში საკითხის მიმართ გამოხატული ყურადღებით კიდევ ერთხელ დასტურდება. უმრავლესობის წევრები დარწმუნებულები არიან, რომ მეგობრული განწყობა ჩვენი ქვეყნის მიმართ არ მხოლოდ მაიკ პომპეოს პირად სიმპათიებს გამოხატავს. მიუხედავად იმისა, რომ მალე ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაცია შეიცვლება და მე რა თქმა უნდა არ ვიცი, ვინ იქნება ახალ ასეთ საკონტრო პოზიციებზე, მაიკ პომპეოს ეს განცხადება არ არის მისი პიროვნული, არამედ არის ამერიკის სახელმწიფოს განცხადება, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა არის ჩვენთვის. გასულ წელზე საუბრისას მაიკ პომპეო საგარეო მიმართულებით დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის საქმიანობაზე წამახვილებს ყურადღებას და აღნიშნავს, რომ მეგობრების მხარდასაჭერად რუსულ აგრესიას დაუპირისპირდა. მოსკოვთან ურთიერთობაში კი ტრამპის ადმინისტრაციას ლოიალობის გზა არ აურჩევია.